ხოლზე დაკვირთ ეხა საქართველოში ვინ უნდა გააკვირო? უამრავ მედოლეს ვიცნობთ, გაგვიგია სახელები. როგორც წესი, უცნაური მეტსახელები ქვიათ ხოლმე. ბუჭუტა, ნუღია, ხელცივა, ხონთქარა, ელიბო. მაგრამ დღეს პირველად ისტორიაში დოლზე დაუკრავენ ანასტასია და კატო. შევეგებოთ. ხოს! ანასტასია დავითაშვილი და კატო დიდებულიძე. ხოსულად გამოგაცხადეთ. ანასტასია შენ ხარ? შენ კატო ხო? ძალიან სასიამოვნო გოგოებო. დოლზე უკრავთ ხო? დიახ. აი დოლი რატო მოგინდათ ხომ? რაღაცა ბასფანდური აგერჩიათა რაღაცა. ჭიანური, რა ვიცი, ცოტა ქართული. თუნდაც დიპლიპიტოები გუდასტვირი, უბრალოდ სალამური, რა ვიცი. ჯანი ხო უნდა მაგას? ჯერ ესეთი თითები ცოდო არ არის? ტკივაც თითები? არა. არა? აბა მაჩვენე. არა, ჩვენი ერთი თითები აქვს, იმას შილაკიც კი აქვს. დოლზე ხუმრობ ხა მე. მართლა კი არ ვიძახი რა თქინა თქო, რატო აერჩიე თქო. უბრალოდ უცნაური იყო, არ ველოდი რომ გოგოები შემოყვიდოდით და მედოლეებითან. ლეკვი ლომისას სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადიაო, დოლზეც მიდის ეგ ამბავი. ხო ეგრეა? დოლის გარეშე ხა აბა როგორ შეიძლება არი არსებებდა არაფერი ქართული ფოლკლორი, სადაც ქართული ცეკვა არი არსებებდა, ეხა დოლი რო არ იყოს, ხვდები? ხო ეგრეა? წარმოიდგინე ხა დოლი რო არ არსებობდეს და აი დოლგარმონიკა რა დარჩებოდა აბა? მარტო? გარმონი. ხოჩა, კატომ გამოიცნო. დოლგარმონიდან მარტო დოლი რო არ იყოს დარჩებოდა? გარმონი. ხოჩა. რამე ილეთები ციცი თუ უბრალოდ პიტაური და პიტაური და პიტაური და მარტო ეს ციცი თუ ილეთები ატრიალებთ? ილეთები ციცით. მართლა? დიახ. გვაჩვენებთ დღეს? გრაჯობია ამათან ქეიფს, ა? ანასტასია და კატოსთან რომ დაждები და გაიგო, ჭიქასაწეო. ხო ეგრეა? დიახ. მე ვისწავლი მანამდე ხა ცოტა ხანში კლარნეტის დაშლაწყობით დაკვრას. ესე რომ უკავენ ხოლმე, ხო იცი, გინახია? მართა გინახავთ როგორ შეიძლება კლარნეტს დაკვრის დროს? აა ეგრე ქეიფობთ ხოლმე, ერთად უკრავთ ხოლმე და ისინი შეიძლება თქვენ უკრავთ. მართლა? აუე. ბოთლის თავზე დადება მე ვიცი. ეს ბოთლი არის მანდ მომერცი ბოთლი. აი თუ არა გჯერა. აი ბოთლი მაქვს. აი ეს ავდი დავიდგამ თავზე. თქვენ დიმფიტავი დამფიტავი დიმფიტავი მე აი აი მეცა მეცა უფრო კარგად გამომდის ხო? აი დადექი. აი დანტრე ტიტერე ტიტერე ტიტერე. ჰე! ცუდია? არა. კარგი. ვის აიცათ მოხვედით? აბა მომიყევით ახლა. მე მოვედი დედასთან, ჩემ ბებოსთან და ჩემს კლასელებთან. შენ? მე დედასთან და ჩემ დედასთან ერთად. შენ ცოტანი წამოიყვანე, ხო? გამარჯობა კატოს დედა. როგორ ბრძანდებით? არ გთმადლობთ, თქვენ როგორ ბრძანდებით? გადასალმები, ბალღი დოლზე რა შეიყვანეთ? თვითონ მოინდომა. მართლა? რატო? არ ვიცი. თავიდან papa machuka პატარა დოლი. ისე თვითონ დაინახა. papas uchukebia doli bavshis და არა, თვითონ მოსთხოვა, დაინახა და მიყიდეო. სად დაინახა? შროშაში. და პატარა დოლი ითხოვე, გოგო? და იმის მერე შეგიყვარდა? უი, რა დღეში ყოფილი ხარ თქო? მაგის მერე დრამზე შევიდა, დრამსაც უკრავს. აა, ესენი ძაცაც. იცი ესენი? და ამას აკეთებ? დგდდგდდგდდგდდდის. ესე გაჩერება თეფშის ანასტასიას დედა. დიახ. რატო შეიყვალეთ ბავში დოლზე? აა, თავისი დედაშვილი უკრავდა, აქაც იყო გამოსული გიორგი ყორღანაშვილი თუ კაცო. მას რა, როგორ არ მახსოვს გიორგი ყორღანაშვილი? პატარების დიდი შოუს პატარა წვლილიც არსებობს ესეი ამ ყველაფერში? ნამდვილად. აი ეს კაცი რო იღიმის ის ვინ არის ეს კაცი? მიკროფონით ხელში რო არის. გამარჯობა. ვინ არის ეს კაცი? მასწავლებელი, ჩვენ დოლის მასწავლებელი. ბატონო თემურ, გამარჯობა. მოგესალმებით. როგორი გოგოები არიან? მაგარი გოგოები. პირველში რაღაც ძალიან უძლიერესი სმენის პატრონები არიან. კატო ძალიან მაგრად უკრავს დრამს. დრამს, ხედა, დრამერი კატო. დიდი რო გაიზდება, ეხა ბენდი უნდა რომ გააკეთოს გოგოებისთან. თვითონ დრამზე დაждდება. ანასტასია ეყოლება იმაზე, პერკუსიაზე, ხო? და მე რიგ ვიღაც ბას გიტარის გოგოსაც ნახავენ. ან ვინმეს, რავი, კონტრაბასი არ გინათ ბავშვებო, გოგოებო. ვინმეს. თუ ძალიან დიდია თქვენთვის. ერთ სული ბა გაილეთებს რომ გააკეთებთ. აი დაუკრავთ უკვე ეჭი აღარ მეპარება ისე შეგაკოთ თემამასწავლებელმა, რომ
მარტო თქვენ იქნებით თუ ვინმე გვეხმარება? გვეხმარება. ვინ გვეხმარებიან? ლუკა და ბექა. და რა თქმა უნდა, ანასტასია და კატო, ნახოთ ერთი აბა მედოლეების კარგი ნომერი. Ya daria lao, demi khartsaria lao. Sheni shen purevas katsi, zlebi vartsaria lao. შოუს ელემენტებმა გამაგიჟა კიდე. სანახაობრივი რო იყოს. თავის დოლის დაბზრიალებით. ბრავო. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები ანასტასიას და კატოს. ლუკას ორდია. ლუკა ტაბატაძე. და ბექა კატულიშვილი. ბრავო. ლოკომოკოს ლომი სტუდიაში.
ძალიან ჩიგით არ შეხვიდე ემან რამე არ ეგონოთ და არ დაგწონ. როგორ მოგოს ნაკრები? ბალგებს.